მოგესალმებით ყველას, ესეც შუა საუკუნეების მორიგი ეპიზოდი, რიგით უკვე მე-19. და დღევანდელ ვიდეოში მინდა მოკლედ ძირითადი დრო დაუთმო მისიების შესრულებას, რადგანაც ითხოვდით კომენტარებში, რომ აშენების გარდა კიდე რაღაცები მეჩვენებინა თქვენთვის, ხო და მოკლედ დღევანდელ ეპიზოდში შევასრულებთ მისიებს, რომლებიც ჩემს დასახლებაშიც მაქვს დაჟე უკვე. ნუ რამდენიმე მისია მქონდა, ქვაზე არი არა, მაგრამ ეხა ცოტა მომრავლდა უფრო, ნახეთ. ვაი, ცოტა არ მომწონს ეხა დაჟე მისიებს კიდე ჩემი დასახლებიდან რომ აძლევენ, მაგრამ კაი, მომიწევს რომ შევასრულო აქ დაჟე. ორი მისია მქონია და თან წავიდეთ აქ და მაინტერესებს ცხენის ყიდვას თუ კი შევძლებ თავისი საჯინიბოს გარეშე რა. ცხენის სახლის აშენების უფლება ჯერა რა მაქვს პოინტებიდან გამომდინარე. ერთი წამი მოდი აქ შევიდეთ ეხა. თუ საჯანდაბა შეაკეცო. ხო, აქ უნდა იყოს, მე მგონი. ეს არა. ხო, აი აქ უნდა იყოს, კი ბატონო, 5000 პოინტია საჭირო. მე კიდე ნახეთ. ავის ნახევარიც კი არა მოქვს. და ხო, ნუ ამ საჯინებოს გარეშე თუ კი შევძლებ ცხენის ყიდვას, ეგ მაინტერესებს და ბარემ ვიყიდდი რა. და ხო, ნუ რაღაცები წავიღოთ ეხა აქიდან. გავყიდოთ. ისინი გადავიტანოთ, ესენი წავიღოთ, ბარემ ჩავალაგოთ იქ თავის ადგილას. და ეს ფლაქსი რამდენი მქონია, ეცო ნახეთ. ძალიან ბევრი, ამიტომ მოდი ცოტა წავიღოთ. აი დაახლოებით ჯანდავას მოდი 100 ცალი წავიღოთ. არ იქნება ეხა ეგ ისეთი პრობლემა. და შეშა 55 აქვს. რავი, მე მგონი ეყოფა, ცოტას დაუმატებ კიდე. აჰა, მოვიღოთ ცოტა კიდე. 17 ცალი დავუშვათ. ამას დავამზადებ ეხა მე. თქვენ კი იქამდე მოიწონეთ აუცილებლად მეგობრებო ეს ეპიზოდი. რო რა შეიძლება უფრო ჩქარი ტემით გამოუშვა ამ თამაშის ვიდეოები რა. და გამოიწერეთ ჩემი ახლი, ვისაც არ აგავთ ჯერ კიდევ გამოწერილი. და ხო, დღეს კიდე ერთი ვიდეო დაიდება, დღის მეორე ნახევარში, რა თქმა უნდა, ამიტომ დაელოდეთ. მაგრამ არა, რა თქმა უნდა, ამ თამაშზე, სხვა თამაშზე დაიდება. მე ნახეთ აუცილებლად. კაი, მოკლედ ეხა სანამ ეს დაასრულებს ამის შეხვეზე რაღაცებს, ჯობია რომ გადავახვიოთ რა კადრი, თორე ძალიან გაიწელება. ეგ არის მოკლედ, დავასრულეთ, გადავიტანოთ ეხა ეს ყველაფერი აქით. აი ესე. და კაი, კიდერისი გაყიდვა შეიძლება ეხა, ეგ მაინტერესებს. ვაი, საკმაოდ ძვირიანი ყოფილა სოციალის ნახეთ, 160-ო. მაგრამ აქ რამდენს გვიჩენებს იგივე ფასია აქვს. ნუ ამის გაკეთება თუ უფრო იაფი გვიჯდება, მე მგონი ჯობია რომ ესენი გავაკეთო. და ესენი გავყიდოთ. არის ჯერჯერობით რა ღირს მაგასაც ვნახავ. და ხო, იქამდე კიდე რეები გვაქვს. ნუ ძაფები გვაქვს. კიდე. რავი, ბევრი რაღაცა არის ოთაშორის აქ. 60 წელი ესენი გვაქვს. ეს უნდა ამოვიღო აქიდან და წავიღო და გავყიდო. ეს ჯობია. ეგ არის რა მოკლედ. წავედით ახლა მივხედოთ ძირითადად მისიებს რა ამ ეპიზოდში თავიდან ბოლომდე, მაგრამ საით წავიდე ახლა? ხო, მოდი ჯერ ჩემს დასახლებაში მაინტერესებს, აბა რა მისიები აქვთ? ამას ახლა ენდომება რკინები ალბათ. ნახოთ აბა. ოთხი წალი რკინა, კი ბატონო. ეს რკინები, სადაც აქ აქვს ბიჭო და კიდე მე რატომ თავს ეგ ვერ გავიგე. აი მოუტანოთ ეხა ამას რკინები. შემდეგ გადავიდეთ მეორე მოსახლესთან, იქ გავიგოთ რა ხდება. 4 ცალი რკინა უნდა მიუტანოთ. ოკეი. 2 3 4. ეგ არის. წავედით აბა. და საჩუქრად მოვცემს ეხა ეს რეპუტაციას და კიდე იმას რა ქვია. რკინის ჩაქვიც. აჰა. ეგ არის. ახთავა ინვენტარი, კი ბატონო, აი აგი რა არის, რკინის ჩაქუჩი. ეს აქ რა ჯანდაბად მინდა. გადავიტანოს ჯობია ესე. ტყუილად უჭიროს ახლა ამას ინვენტარში ადგილი და. მაგითო არ მინდა. ოკეი, წავედით ახლა მეორე ადამიანს რა უნდა გავიგოთ. ამასაც ისეთი რაღაც სერიოზული არაფერი არის და მე დიდი ალბათობით. შევიდეთ. აბა რა შეიძლება ამას. დავაი, ნახოთ. 11 ხორცი და 5 ის რა ქვია? კენკრა. ეგენიც მაქვს.
ბიჭო, ეს ჩემი მოსახლეები რა, უაზრო მისივს მაძლევენ და ამურავით. ყველაფერი აქ არის ისედაცა. მაინც მე მთხოვენ ამათ მოტანას. აი, არ ვიცი მოკლედ, მაგრამ წავიღოთ ახლა ესენი ხუთი გაფუჭების პირას, რომლებიც არის ისინი წავიღოთ, რა თქმა უნდა. აი, კიდე 6 დავამატოთ. და 5 ცალი თუ რამდენი უნდათ ეს? ნახეთ რამდენი მოქვს. აი, 10 ცალი ავიღოთ ჩანდაბას. და სტაფილო ჩვენთვის დავიმატოთ კიდე. აი, დაახლოებით 6 ცალი. რომ მე შევჭამო. აი, ესე მივირთვათ. შევისოთ თავიდან ბოლომდე ეს ჯობია. ოკეი, ესეც მეორე მისია უკვე შესრულდება ახლა. და შემდეგ გადავიდეთ ყველაზე განვითარებულ დასახლებაში, რომელიც კი არის ამ თამაში. Ну, ჯერჯერობით ჩემი დასახლება არ არის ყველაზე განვითარებული, მაგრამ საშუალო დონეზე მაინც არის, იმიტომ რომ ქვის სახლებიც მაქვს ასე თუ ისე, არც ისე ცოტა, საერთაშორის. ესენი დავამატე კიდე და ხო ერთი ძალიან ცუდი რაღაც დავემართა. ეს თამაში თუ არ ჩაამასორე, აი ესე, აღეთ. აჰა, ჩაამასოროთ. აი ზუსტად ესე თუ არ ჩაამასორეთ თქვენ თვითონ, თამაში ავტომატურად მე მგონი ამასორებს ყოველ 9 საათში თუ რაღაცა ეგრე. და მაქინა გამომდინარე. გაჩერეთ ხა? აი ესეთი მქონდა. თითქმის აშენებული, ნახევარზე უკვე ვიყავი რა, მისული. აი გვერდით ვაშენებდი. და შემდეგ კიდე საჭმლის შესანახი ზუსტად აი დაახლოებით აი იქით მხარესი უნდა კიდე იმის შენობლად დაწებული. რომ თამაში გაითიშა, გაიქრაშა და აღარ ჩამასორდა. ძალიან ბევრი რაც მქონდა სოციალურის მართლა უკვე გაკეთებული და ერთი ადამიანი კიდე მყავდა გამოყვანილი. საჩემოვიდი ხა. მოიც სად არის იმის სახლი? სახლი კი არა და რაც არის სამსახური. ო აი აგერ. ო და ამიტომ რავი, ვინც თამაშობთ ამ თამაშს ჯობია რომ თქვენ თვითონ ჩამასოროთ რა. ყოველ 10 წუთში, 15 წუთში ან რაღაცა, თორე ჩემსავით არ დაგემართოთ რა მოკლედ. ძალიან ბევრი რაღაცა მქონდა მართლა გაკეთებული, მაგრამ ესე გამოვიდა სამწუხაროდ. ოკეი, მოდი წალი დავითრიოთ ხა. მაინც შორგზაზე უნდა წავიდე და მაქინა გამომდინარე აღჭირდება. აი ესე შევისოთ რაოდენობა. ეგ არის. წავდით, ახლა გავიშუროთ ყველაზე განვითარებულ დასახლებაში. აი აქ. აი მედია რაღაც ისეც არ მთხოვენ რისი მოტანისთვისაც დამჭირდება ისევ აკადმოსლა. ნახოთ რა მოგლეთ. ან ნადირობა იქნება, როგორც მე ვარაუდობ, ახლა რაღაცა ეგეთი რა. ისეთი განსაკუთრებული არ ამგონია რომ იყოს. ნიჭო ესენი რამდენი აქ ნახეთ. ამის მოგრიფა შეიძლება რა თქმა უნდა მხოლოდ ზაფხულში. და ძალიან ბევრი შევაგროვე მაქინა გამომდინარე რა. აი ესე რომ მიყვე ხა. ამ თლიან ბუჩქს დაახლოებით 1300 ცალი კენკრის აღება შეიძლება და რა თქმა უნდა გაყიდვა. მაგითო არის ეს კაირო. ძალიან მარტივია შეიძლება შევაგროვოთ და თან გავყიდოთ. ოკეი, წავიდეთ ახლა მოკლედ იმ დასახლებაში და დაგიბრუნდებით უშუალოდ მისიებიდან. და ეს დასახლებაც გამოჩნდა. წავიდეთ ახლა აქედან უკვე შეულებილოდ გავაგრძელოთ სიარული. ეს კურდღელი ბარემ ხوار დავაგოროთ ახლა აქ. მარა გარვი საათსა და აი ახლა აუ ეს უნდა გავაგორო ახლა უჭველი. ეს უჭველი უნდა მოვინადირო. მოდი აბა. ბიჭო, ვაც დინე ჩემი. ვაი, ეს რა გავაკეთე. ოკეი. ეს მეორე და მესამე ის არ შეუნდა დავაგოროთ. ეგ არის. სად გადავაგდე ახლა ეს ის არის. ამათი ესე გადაღრა არ გამოკვირა. დავაი, ავიღოთ ახლა ამისგან ყველაფერი. 10 ცალი ხორცი უნდა დააგდოს. ეგრეა. არა ბიჭო, 6 დააგდო. ვა ხან 10 ხორცი ვარდება, ხან 6 და ხან 7. როგორ არის ეს ბიზონები ახლა ამ თავში მოწყობილი, არ ვიცი. და ნახოთ მოკლედ რამდენად განვითარებულები არიან ესენი. ნუ ხობი აქვს ძალიან მაგარი, ნახეთ. ძალიან ძვირიანი ხობი არის ეს თვითონ. შესავლა ამ ხობის აშენების შესავლა ძვირი არის და ისედაც აი თავიდან ბოლომდე ხე არის საჭირო, ნახეთ. ეს ხეები რა თქმა უნდა ჩემი დაჭრილი არის აქ და დავტოვე ესე. ახო, რა ცირითადად საკმაოდ დიდი სახლები აქვს, ბიჭო. ეს მოიც სახლია, არ მგონი ეს რა სახლი იყოს. აა, სასადილო არის ამათი, ნახეთ, თავიდან ბოლომდე ქვით აშენებული.
საღოლ, საღოლ იმენ ამათ. და რეებს ყიდიან, აბა, ნუ აქ სამკერვალო არის და არ მინდა. და მოდი მისი ავიღოთ ეხა. რა მისია გვაქვს? ა, აქ არ არის. ერთი წამით მე მგონი გარეთ არის. ამ ქალს ან კაცს აქვს მისია, ხო? ხო, აი ამას აქვს მისია. გავიგოთ ეგ რა უნდა. გადავხედო ჩელენჯერი. აუ, ხო, აი ხო გითხარით. უნდა ვინადირო. 8 მგელი ან 8 კურდღელი უნდა მოვინადირო რა, მოგლეთ. და შემდეგ უნდა დავბრუნდე ამ ადამიანთან ისევ. ოკეი, არ არის პრობლემა, წავედით ახლა მეორე მისია გავიგოთ. მეორე მისია რა გვაქვს აქ? აი ამ გოგონასა მე მგონი, ხო? კი. ხა რა ხდება? კიდე ნადირობა. ესეც ნადირობის არის. ოკეი, კაი, უნდა დაველოდოთ შემდეგ საღამოს. და ვა, ამათ როგორი წისქვილი ჰქონიათ, ნახეთ. არა, წისქვილი კი არა, და ის საწყობი. ქვისგან აშენებული, ნახეთ რა მაგარია ეს. ეს ალბათ სამლეველიანია უკვე. ჯოხებისგან აშენებული სახლები ამათაც ჰქონიათ, არა მარტო მე. ანუ ბევრად არ ჩამორჩებით რა. უბრალოდ ამათ უფრო დეკორაციულ სტილში ბევრი რაღაცა აქვთ გაკეთებული. ეს ხობები, რავი, უზარმაზარი ხის ხობები კიდე აქ დამატებული და რავი, ათასაი რაღაცა აქვთ. უბრალოდ მე ვერ ვასწრებ იქიდან გამომდინარე, რომ ეს თამაში ერთი ადამიანისთვის არის იმენა ტანჯვა რა. ყველაფრის კეთება, აი აბსოლუტურად ყველაფრის კეთება გვიწევს ჩვენ რა. ჩვენზე არის ამოკიდებული ყველაფერი. ეს რომ ონლაინში იყოს დავუშვათ და ესე მეგობრები ვთამაშობდეთ ან რაღაცა, ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა. და ხო, ეს ცხენები რა ძვირიანი ყოფილა, ნახეთ. ვა, ძალიან ძვირიანია. 8000 ღირს თურმე ეს. უკვე ჩვეულებრივად გაზრდილი ის, რა ქვია, ცხენი. ეხლა თანხა არა მაქვს უბრალოდ. და ვერსებდი ვარ რა. სად უნდა დავაბინაო და რაღაც აი მაგაში. შეიძლება საერთოდ არ სჭირდება მამას სახლი დროებით. მაგრამ არ ვიცი რა, მოკლედ. კაი, სად არიან ახლა გამყიდველები? ნუ ერთი აქ არის. რეებს ყიდის. ნუ სასუქი მომდი, წავიღოთ ჩანდაბას. თი 60 წელი წავიღოთ, აი ესე. სამაგიეროდ გავყიდოთ ახლა ესენი. ფლაქსი გავყიდოთ. ესეც გავყიდოთ. და კიდე რა უნდა გამიყიდა ამათთან? ხო, ნალი უნდა გამიყიდა. მაგრამ ვერ იყიდიან ამას. აი, ერთ წელს იყიდის, მაგრამ მეორეს ვეღარ იყიდის, იმიტომ რომ გავაკოტრე. წავედით ახლა მეორე გამყიდველი ნახოთ, აი სამგერვალოში შევიდეთ. და დანარჩენი გავყიდოთ აი აქ. აი ესე, სო, ეგ არის. კიდე რა გვაქვს? ეს საკმაოდ ბევრი მქონია, მაგრამ იმდენად წონა არ აქვს. ბიჭო, რა მაქვს ესეთი მძიმე, ვერ გავიგე, ჰა? ეს ყოფილა ესეთი მძიმე, ნახეთ. სასუქიოზე 17 კილო მაქვს. ოკეი, კაი, წავედით მაშინ. და მოვინადიროთ ახლა, რა თქმა უნდა, ეს კურდღლები და დაუბრუნდეთ ისევ აქ. ეს ბავში სად გაქრა ახლა? მოჩვენება ბავში. ამათაც ჰქონიათ, ნახეთ, დასახლებაში კენგრა. იმენა ყველაფერი აქვთ ტიპებს. და რაღაც კარგად აქვთ ეს ყველაფერი ჩამწკრივებული ესე. მაგრამ მიწას არ ამუშავებენ საერთოდ ესენი. ძირითადად მუშაობენ აი ფერმერობაზე და რაღაც ეგეთ საქმიანობაზე რა. რკინის ნივთები აქვთ ბევრი, სამკერვალო აქვთ და აი ეგეთი რაღაცეები რა. დიდად იმაზე არ მუშაობენ, რა ქვია, მიწაზე. საინტერესოა, კაი, სად არიან ახლა კურდღლები აქ? ან 8 კურდღელი უნდა მოგვლა, ან მგელი უნდა მოგვლა 8, და ჯობია რომ კურდღლებზე ვინადირო, მალე ვიზობთ. მაგრამ ჯერ ვიპოვნო. უი, მგლები აქვე ყოფილან ხალხო, ნახეთ. აჰ, შემი რა დამპალი ვიღაცა ესა. რა დამეტაკა, ბიჭო, აი მეორე ეგერ არის, ნახეთ. ირემზე ნადირობს. აი აგერ. და დააგორა დაჟე ამ დამპალმა, ნახეთ. უთავაზოთ აბა ეგრევე თავში. და ერთი ის არის, მე მგონი ცუდად გავისროლე. არა, ყველა მაქვს. ოკეი, ეხლა ეს გამოშიგნოთ. და სიცოცხლე ნახეთ იმენა როგორ დამაგლეს.
საღოლ რაივენ ამათ. კაი, სად არის? აბა ყვავილები აინახეთ რამდენია. ესენი ავიღოთ, ეხლა შევაგროვოთ. ეს ერთი, ეს მეორე. დამჭირდება ალბათ 5 ცალი ესეთი, ან არა, 5 კი არა, მეტი დამჭირდება. სად არის აბა კიდე ერთი? აი აგერ. და ეგ არის რა, 7 ცალი გვეყოფა. შევისოთ ეხლა HP თავიდან ბოლომდე. აინახეთ როგორ ემატება. ეგ არის, ბოლომდე შევისეთ. ოკეი, სად არიან ახლა კიდე მგლები? ორი მგელი მოვინადირეთ, მაგრამ დანარჩენები. აი აი აი, სად ყოფილა ნახეთ. კიდეც სუდად გავისროლე. მაგრამ არავისოს. თავარი ეს მესამეც მოვინადირეთ. ოკეი, წავალ ახლა. დანარჩენებს დავძებნი მოკლედ და რავი. იმედია მალე ვიპოვნი რა. რვავე მგელს. აქ თუ კი გამოჩნდებიან, ძალიან კაი იქნება. და მეგობრებო, მეორე მისიაზე დავიწყე უკვე. გადასვლა და ამდენი კიდაკით ბოდიალში ნახეთ რა ვიპოვე. ორიგი გამოქვაბული ავაძრე აქ ნახეთ. ვა, რომში შეიძლება რა თქმა უნდა შევიდე. ურკინა მარილი რაღაცა, ყველაფერი იქნება აქ რა თქმა უნდა, მაგრამ ეხა წერაქვი არა მოქვს უბრალოდ და აქედან გამომდინარე ვერ ავიღებ აქ ვერაფერს. და ხომ ნუ შეიძლება ისე რომ აქაც გადმოვიდე დავუშვათ, მაგრამ ეს ძალიან შორსაა ბიჭო ნახეთ. აი ჩემი დასახლებიდან აქამდე დავდივარ რო რკინები ავიღო და აქ რო გადმოვიდე ეს უაზრობა იქნება. ძალიან შორია რა მოკლედ. ეს წყალი დავლიოთ ახლა და ბიჭო დათვებს ვეძებ ახლა მე დათვებზე სანადიროდ გადავედი უკვე და ჯერჯერობით ვერ ვიპოვე ვერცეთი. აი დაახლოებით ამ ტერიტორიაზე უნდა ყოფილიყო წესთა რიგით, მაგრამ არ არიან და საჯანდაბაში ვიპოვო ხა ეს დათვები არ ვიცი. ან დათვები უნდა მეპოვნა, ან კიდე ისინი რა ქვია ტახები და აი აგერა. უი, ორი არიან და შე. ძალიან კაი. მოდით აბა. სამი დათვი მჭირდება რა საერთო ჯამში. ეს რა ვერ მოდა იმენა. აჰა. ბიჭო რა. რამდენი აქვს ციცოცხლე, ამოთ ვერ გავიგე. აჰა, ძლივს. საბრალო დათვები, მაგრამ რა გაიწყო მისიაში, ესე არის მოცემული ხო და აქედან გამომდინარე მომიწია ხა ამოთი მოკლაც. აათ ხორცი ძლევა დათვი როგორც ჩანს, ბიზონი კი არა. ამერია ხა ერთმანეთში. კაი მოკლედ ერთი ტახი დავითრიოთ ახლა ჩვენ. სადმე მივაგნებ მოკლედ ამ ტახსაც და მისიები შეგვისრულდება რა მოკლედ ორივე მისია. ა კიდე ერთი დათვი, ბაზარი არა, სამი დათვი უნდა მომეკლა. აუ ეს რა გაბრაზებული ყოფილა ე. ეს მაგარ ხოძია რასაც ხია. ციგარო. შემდი არ გამიფიცდეს ახლა და ძლივს ბიჭო როგორ ციქნა. ეგ არის მისია შევასრულეთ. ნუ მოკლედ სამი დათვი ან სამი ტახი უნდა მომეკლა, ან ერთი დათვი ორი ტახი ან რაღაცა რა მოკლედ ესე და გამოვიდა ისე რომ ბარემ სამივე დათვი დავითრიეთ და ხო ერთი ის არის ავიღოთ ახლა. ამ ისრებს ესე ვერ გავუშვებ იქით-აქით. და ხო რა, ეხა ეს ყვავილები შევაგროვოთ და წავედით ისევ ყველაზე განვითარებულ დასახლებაში. სად არის ეს ყვავილები კიდე? აი აგერ. და სხვა შორის ეს ყვავილები საკმაოდ ძვირი ყოფილა, ნუ საკმაოდ კი არა, სამი მონეტა ღირს რა, მაგრამ ესენი რომ ბევრი შევაგროვო და ნახეთ რამდენი არის. აი უამრავია, ყველგან არის ესენი. ხო, კარგ ფასად გავყიდით. გონი არ იქნება ცუდი ეხა ესენი რომ შევაგროვო ასე თუ ისე ერთი 50 ცალი მაინც. დავიწყებ ახლა შეგროვებას და იმენა გამდიდრებულები დავბრუნდეთ ჩვენს დასახლებაში. ეგ არის, ჩამოვედით ახლა ამ დასახლებასთან და ვიპოვნოთ ის ორი ადამიანი, რომელთანაც ჰქონდა ჩვენ მისია და რეები უნდა მომცენ ახლა სანაცვლოდ კი არ ვიცი. სად არიან აბა? ნუ ერთი არის დაახლოებით. აი აქ წავედით აბა. აი ეს გოგონა ხო არა შემთხვევით? გონი ეს არის.
ეგ არის კი, ეს არის. აა ისრები მომცა, რეპუტაცია და რაღაც მონეტები კიდე. ერთი მისია შევასრულეთ, ახლა მეორე. რომელიც არის ცოტა უფრო მოშორებით. აი აქ. გადავიდეთ ამ დასახლების მეორე კუთხეში ამ ადამიანთან. ეგ არის, ესე შევასრულეთ, მონეტები მოგცეს და რეპუტაცია მომანიჭეს კიდე 10. ეგ არის რა. აქ მისიები დავასრულეთ როგორც ჩანს. და ხო ერთი ადამიანი იყო აქ. აი ეს გოგონა, მის წაყვანა მინდოდა რა. თუ კი გამესაუბრება. აი ეს ვკითხოთ. ვახ, აი ეს უთხრათ, ეგ არის. სო, წავიყვანოთ ახლა ჩვენს დასახლებაში. მივანიჭოთ ახლა რაიმე სამსახური, ერთი სახლი მივცეთ. და რამდენი ადამიანია ბიჭო უკვე აქ. გავივსო ყველაფერი. ამ სახლში შევუშვათ და ვამუშავოთ რა თქმა უნდა. აი აქ, იმიტომ რომ არა მოს რა. ფერმერები მჭირდება ახლა ძალიან ბევრი, როგორც მოგესწენებათ. ვამუშავოთ აი ესე. ეგ არის, სო, ეს ადამიანიც გადავიყვანეთ. მაინტერესებს ახლა აქედან ფეხით უნდა ჩავიდეს თუ გაქრება. წავიდით აბა. მე თან აქ შევილი რაღაც რკინებს რაღაცებს შევაგროვებ ცოტას. და ისე გადავალ ჩემს დასახლებაში, მაგრამ ეს გოგონა რა სიზოს ახლა, ეგ მაინტერესებს აქედან ახლა ფეხით უნდა ჩავიდეს ბოლომდე? მართლა ეგრე აქვს ეს მეგონი. ოკეი, წავიდით ახლა გავასრულოთ ჩვენ რა თქმა უნდა და გადავიდეთ მაღაროსთან. აჰა, მოვედი მეგობრებო. და დავაი დავითრიოთ ახლა აქ ერთ წეროქვი. აი ეს. გადავიტანოთ ინვენტარში. და ცოტა რკინა წავიღოთ აქედან უეჭველი და ისე დავბრუნდეთ ჩვენს დასახლებაში. ესე დავამტვიოთ და ვაუ, 4 რკინა ეგრევე? შენიერია. აქედან რამდენი? 3 ცალი. საკმაოდ ბევრი რკინა შეგროვებული აქ, ნახეთ, კიდე 4 რკინაო ბიჭო. აქამდე სულ 5 ქვა მარილი და რაღაცა ისეთი უაზრობები واردებოდა აქედან და აქ ნახოთ აბა, ერთი რკინა კიდე დაემატა. ну ეხა გამოსწორდა ცოტა თამაში როგორ ჩანს და უფრო მეტი რკინა ხდება აქ. კიდე 2 ცალი რკინა ავიღე, ზოგი საერთოდ არ იყო ხოლმე. არა, ეხა ბევრად მოსხოვებული არის. კიდე 2 რკინა დავითრიეთ. აია, აია. აი ეს წავიღოთ ერთი რკინა. და აქედან მოვიდეს ეხა 4 და მეტი აღარ მინდა. 3 ცალი ამოვიდა. ოკეი, ну могли чего пехами я крацевс კიდე და აა გავიშუროთ თან ჩვენს დასახლებაში. და ესე ჩვენი დასახლება მეგობრებო. ნახეთ ისე შორიდან როგორ გამოიყურება აქაურობა. იმდა ქალაქი გეგონება მართლა. და ერთ რაღაცაში შევწდივი აქ. ამათი შენება რო დავიწყე. აი თავიდან ბოლომდე სახლები უნდა ჩავიცრევებინა და როგორც ესენი ავაშენე უკანა მხარეს უნდა ამიშენებინა ეს საწყობები. ეგრე უფრო სწორი იქნებოდა რა. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც არ ვიცოდი ამ თამაშის საერთოდ არაფერი, ყოველ შემთხვევაში მაინც კარგად გამომივიდა რა ამ ყველაფრის გაკეთება. და საკმაოდ დიდი დასახლებაც გვაქვს უკვე. ახო, ეხა რა ხდება? გადავათვალიეროთ აბა საჭმელები თუ აქვთ ამათ ღორებს, ანუ 30% აქვთ. ნუ ესეც გაიზარდა უკვე ნახეთ. ალბათ რამდენიმე თვეში ის გოჭიც გაიზრდება უკვე. რა ტიპები არიან ესენი ნახეთ. აქ რა ხდება აბა? აუ აუ აუ, აქ რა ხდება მართლა ნახეთ. ეს ციცილები ცალკე, ის წამოზრდილი ქათმები ცალკე აბა იხვები. აი ესენი სავსებებს ხო? თავიდან ბოლომდე სავსე არის. ალბათ ამათი დამატება მომიწევს კიდე. აი ესეთი იხვები სახლის გაკეთება მომიწევს ალბათ კიდე ერთის და შევყაროთ იქაც იხვები. და ქათმები ჯერჯერობით მეგონი სავსე არ არის და აქ რატო არ ხდებიან ესენი ვერ გავიგე. მინა ტვინი წაიიღეს რა. გამბურღესი მინა ტვინი. ოკეი, საწყობში ვნახოთ აბა რა ხდება და ხო ერთი ეს ავაშენე კიდე. ვიდეოს გადაღების გარეშე რა თქმა უნდა და აქ ერთი ადამიანი უნდა დავასაქმო და ფიცრები უნდა გავაკეთებინო, იმიტომ რომ აი ესე ჩენობებზე უკვე საჭირო არის საკმაოდ ბევრი ფიცარი რა. და აქედან გამომდინარე ერთი ადამიანის გადმოყვანა კიდე მომიწევს. სავარაუდოდ გოგოს გადმოვიყვან, იმიტომ რომ ერთი სახლის აშენება კიდე მეზარება და პირდაპირ გოგონას ვამუშავებ აი ამაზე. ამ შეშებზე რა, მოკლედ და რა ხდება აბა აქ.
შეშა თავიდან ბოლომდე გამოუცლიოთ როგორც ჩანს და გადავიდნენ ხის მორებზე. ეხა ამებს იყენებენ და პირდაპირ ამას სწავლენ და ეგრე არ გამოვა. ხო, ნუ ესენი გადავიტანოთ ეხა ჩვენ კიდე. და ვა, ეს გავავსეთ, ხო არ ხადავთ, შენ ვინახეთ ეს გავავსეთ. ეხა სასრაფად უნდა ავაშენო კიდე ერთი საწყობი. ნახეთ. 2000 კილოგრამი თითქმის შევისო. 1968 კილოგრამი არის. შემდეგ დღეს ეს უკვე გადავსებული იქნება. კაი, ნუ მოგლოდ ესენი ამოვიღოთ აქედან. აი ესე წავიღოთ ეხა. და აქ გადავანაწილოთ რა, ესენი ნახევარ-ნახევარი ჩავდოთ იქით-აქით. აქ ჩავყაროთ ეხა ამის ნახევარი. აი ესე. და მეორე ნახევარი გავუშვათ მეორეში. აი აქ. ესე ჯობია რა. ეგ არის, ნუ რაღაც დაახლოებით 70 კილოგრამი თუ 60 კილოგრამი მოვაკელით ამას, მაგრამ მაინც ასრაფოდ უნდა დავიწყო ასეთი საწყობის შენება. და ხო ერთი გოგონა უნდა გადმოვიყვანო, რომ აქ ვამუშაო. ესენი დავაჭრევინო. უბრალოდ ბევრი რაღაცა მომს ეხა გასაკეთებელი. და ხო, ჯობია ეხა გამოვიძინო და შემდეგი დღიდან მივხედოთ უკვე მაგ ყველაფერს. მოდი წყალი დავლიოთ ეხა ცოტა უცებ. აი ესე. ოკეი, გამოვიძინოთ ეხა და შემდეგი დღიდან გავაგრძელოთ ყველაფრის კეთება. ესენი ისვენებენ აქ, ნახეთ. ეს ფეხები დადგომა ამას ვინასავლას გამზე. თუ თავის მოკლას აპირებს. თოკი არ აქვს. კაი, დავანებოთ თავი ადამიანს ეხა. ახო, საით არის ჩემი სახლი, კაცო, დავიკარგე. ესე შემოდგომა, შემოდგომის პირველი დღე დაიწყო მეგობრებო უკვე და ხო, ამათ ველოდი უკვე დამწიფებული რო იქნებოდა და მოსავალიც უნდა ავიღოთ, ნახეთ რამდენია. ესე უნდა გავყიდო რა თქმა უნდა, რაღაც ნაწილი უნდა დავიტოვო, რომ ჩემმა ცხოვრებლებმა ესე რომ ვთქვათ შეძლონდა შეჭამონ ის ყველაფერი დანარჩენი. და ხო, ეხა უნდა დავიწყო კიდე აი ესეთი საწყობის მშენებლობა. რადგან ძალიან ბევრი ფიცარი და შეშა მოვიპარე, აი იქით დასახლებიდან ისინი იმენა, რასაც ვია ხო გავაკოტრე. თოდა უნდა დავიწყო ეხა ერთი აი ესეთი საწყობის მშენებლობა, აი გვერდით, ამის გვერდით უნდა ავაშენო უეჭველი. დავაი, სად არის აპა საწყობი? აა, 10 ცალი მჭირდება ეს ხის მორი, ხო? კაი, გადავიდეთ ისევ ეხა საწყობში დავბრუნდეთ, ავიღოთ კიდე ერთი ცალი ხის მორი და თან დავცხოთ. მოდი აბა. მე ცოტა უფრო მეტი ავიღოთ. აი ეს 16 ცალი დავუშვათ. არა, ესე ვაფშე ვეღარ გავივლი. ვაფშე ვეღარ დავდივარ. ნახეთ რამდენი მოვიპარე. აი აბსოლუტურად ყველა მოვიპარე ესენი. გადავიდოთ 3 ცალი. არა, არ გამოდის აი ესე. აჰა, ჩანდაბა, წავედით ახლა და დავიწყოთ ამის შენობლობა. რავი, მე მგონი მეყოფა. ეს ფიცრები რეებიც მოვიპარე ახლა. რო ერთი ასეთი ავაშენოთ დღევანდელ ეპიზოდში ბარემ და ისე დავასრულოთ დღევანდელი ვიდეოც. რესურსები, ხო, აი ეს უნდა ავაშენო. ცოტა გვერდით ჩავწიოთ და მგონი აქ დადგმის უფლება არ მაქვს. ე, რატო? აი აქ, ხო, აი აქ შეიძლება რომ დავდგათ. ოკეი, მოდი გავუსოროთ ახლა ამ სახლს ჯერ. ეგ არის. ვა, ნახეთ როგორ გამოვიდა. აი ნუ მოკლედ არაუშავს რაც არის ეგ არის. სვანერად მაინც ვერ გავაკეთებდი ახლა ამას. და დავაი, დავცხოთ, გავაკეთოთ ჯერ სახურავი. გონი მეყოფა დაჟე ესენი. ფიცრები მგონი მეყოფა. ნუ რა არც თუ ისე ბევრი არის საჭირო. და ცოტა კიდე მაქვს მოპარულები რა თქმა უნდა იქით საწყობში და წესით უნდა ვამოფინოთ. აი ესე. კი, გვეყოფა. ატაჟი მეტი აღარა საჭირო? მე კიდე დამჭა ესენი. ფიცრები კიდე დამჭა. ბაზარი არა, წავედით ახლა. უბრალოდ ხეები დავამაგროთ, ხის მორები, აი გვერდებზე და ყველგან და ეგ არის საშენებულია. და მოვამატოთ აქ ტევადობა, თორე ნახეთ, გადაივსო იმენა ბოლომდე ეს. ეს გადავიტანოთ. ეს მოპარული ხის მორები წავიღოთ. აქედან ავიღოთ კიდე ესე 31, არა ბიჭო. კიდე გადავივსე. ეს ძალიან ბევრია.
ესე მეგონი ევროპა. ხო რა. აი რაღაც ახალი შენობის აშენების უფლება მაქვს. აი შეშის მჭრელებს რო აუშენ ესენი, აი ესეთი ორლეველიანი საშენება შემიძლია უკვე. თურმე რა გავაკეთეთ, ნახეთ. ოკეი, მოდი დავასრულოთ ეს ჯერ ახლა. აი აქ თაკეტები გავაკეთე უკვე, ეს ჯებირებიც გავაკეთე. დაგვჭა აქ და მხარე და სახურავი. აი სახურავს დავარტყათ. ეგ არის რა, ფიცრები გვეყოდა დაჟე მოგჭა კიდე. ერთი რაღაცის აშენება კიდე შემიძლია დღევანდელ ეპიზოდში, ახლა თუ კი ჩავატევ რა თქმა უნდა. ოკეი, ესე დავამაგდოთ ახლა აქაც. აი ესე. ახო რა, წამოვიღოთ ახლა კიდე ფიცრები. კი არა და ისინი ხისმარ. მოკლედ კედლები მოვილიე. ეხა სახურავი დაგვჭა და ეგ არის. ეს ერთი მხარე, მეორე, ეგეც მესამე. აი ესენი გავაკეთოთ. და ერთი ცალი ხისმარი მაკლდება. აჰა. ერთი ცალი მოვიდანოთ ახლა მოკლედ და ეგ არის. დავასრულეთ მეორე საწყობის მშენებლობაცა წესი და რიგით 3 ტონაზე უნდა ავიდეთ. ეხა 2 ტონა რაღაც მასალის შენახვის უფლება გვაქვს და 3-ზე უნდა გადავიდეთ. მე როგორც ვარაუდობ, მე მგონი 1 ტონიანი არის ესენი თვითონ, ხო? თუ რაღაცა ეგრე. აი ნახოთ მოკლედ რამდენიანი გახდება. კი ბატონო, 3 ტონიანი გახდა. ეგ არის რა მოკლედ, ეხა რაც გაგვიხარდება ის ჩავტენოთ აქ. ნებისმიერი რაღაცა. აი ძროხებიც მოვიყვანოთ დაჟე და ისინიც აქ ჩავყაროთ. ადგილი გვაქვს. კაი, ეხა უცებ მაინტერესებს როგორი არის აი ხის მჭრელებისთვის განკუთვნილი სპეციალური ესეთი ლოჯები, ორლეველიანები როგორი არის. და ბარემ ხო რა ვაშენო ერთი ცალი ეგეთი. მაგრამ ერთი წუთი გონი მე აქ უკვე ავაშენე ერთი ცალი ესეთი მეოთხე დავამატე. კი აღარ მახსოვს. თუ ავაშენებდი, ავაშენებდი მაშინ სადღაც აი აქ. ხო? კი, აი მეოთხე დავიმატებია. და დაჟე აქ ერთი ადამიანი დასაქმებული არ მყავს. ეს მეოთხე გამიგეთები აქ და რავი მეხუთეც მივამატოთ კიდე? ზედმეტი ხო არ იქნება ახლა? თანამოთი ნაჯახები. ვა. კაი მოგლედ, უბრალოდ მაინტერესებს როგორი არის რა. აა, მივხვდი ახლა როგორც არის. აა, ფიცრებისგან უნდა გავაკეთოთ სახურავი და უბრალოდ ტევადობა ექნება მეტი. რაღაცა ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ იქნება. ამიტომ ერთი კაი იდეა მომივიდა ახლა და გაჩვენებთ. მოგლედ ნახეთ ამას ვამტრევ და უნდა გავაკეთო ახალი აქ ამის მაგივრად. ერთი წამი აქამდე შევიდი აღონდ. აქ ვერ შევდივარ. აქ რატო ვერ შევდივარ? მოთხდი რა. აი ესე და ამ ადგილას უნდა გავაკეთო ახლა ეს ორლეველიანი. დავა ეს სად არის აბა? აი აგერ. მოვაბრუნოთ. აკეთა მხრიდან. ეგ არის, რავი, წესით უნდა დავდგა ეხა უკვე და. რატო ვერდგა? ხო, აი ესე. ანუ ესე არის სწორად, ხო? ეგ არის რა მოკლედ. და გადავიდეთ ეხა შენებაზე. კი ბატონო, აი როგორ ჩანს, აქ უნდა დავამგროთ ზემოთ ფიცრები. აჰა. მოვიტანოთ ახლა ეს ფიცრები. გავაკეთოთ სახურავი და ჩავტენოთ შემდეგ ისინი, რა ქვია, ხის ვარები. ესენი რამდენი მქონია კაცო? ხო, აი აგერ არის. დავაი აღვნიშნოთ აბა. და როგორი გამოვიდა აბა? ეგ არის, ავაშენეთ. ეხა გადავიტანოთ აქ ხისმარები. 100 კილოგრამიო, ბიჭო. აი, გაორმაგდა ხო, ნუ 50 კილოგრამი რაღაც ნივთების ჩალაგების უფლება გქონდა და ეხა გაორმაგდა რა თქმა უნდა. ოკეი, გადავიტანოთ ეხა ნაჯახები. რო კიდე საძებარი არ მქონდეს და ყოველწუთს არ ვირბინო იქით-აქით, რომ ეს ნაჯახები მოვიტანო აქ. შეშახო გვაქვს კი. კიდე ავიღოთ მოკლედ ეს ხისმარები აქედან. დაახლოებით ესე 17 ცალი მე მგონი კიდე ჩავა ამაში, ხო?
ნახტავა. აჰა, ცოტა კიდე ჩაედება, მაგრამ კაი, დავტოვოთ ესე როგორც არის. და ეხა ერთი ადამიანი გადმოვიყვანოთ, რომელიმე სოფლიდან ჩვენთან. ათი ესეც დავაბრუნოთ აქ. და ვაი, ესენი გაფუჭებულა. Ну кай ამას ვიდეოს გარეშე გავაკეთებ აი ამ ყველაფერს. რეებიც დაზიანდა. ეხა უბრალოდ გადავიდეთ იქით დასახლებაში და გადმოვიყვანოთ მოკლედ ახალი ის რა ქვია. თანამცხოვრები. ესენ რეებია. ა ამათი დარგვის სეზონი არის ეხა ხო შემოდგომა. ეს პურის თავთავები უნდა დავრგო და მეტი არაფერი ხო? ა მეტი არაფერი. სხვა ვერაფერს ვერ გავაკეთებ მოკლედ. კაი, რაღაცები წავიღოთ ეხა აქედან და გავყიდოთ მაშინ. ბიჭო, ესენი რამდენია კომბოსთან ნახეთ ჩემი. უზომოდ ბევრი არის. კვერცხიც ძალიან ბევრი შეგვიგროვდა უკვე სათა შორის ნახეთ. მოდი ეს 32 წავიღოთ. არა, ეს 2 წელი წავიღოთ და ეს 32-ც მივაყოლოთ, იმიტომ რომ ფუჭდება რა უკვე და და კიდე რა დავამატოთ ეხა ამას ჩვენ. ერთი ცალი თევზის ხორცი არის ბიჭო შემწყარი ამ ეხის განმავლობაში. ძალიან დიდხანს უნდება იმენა. ერთი ნაჭერი თევზის შეწვას. თუ მე მგონი ჩემი ანები ჭამენ. ბაზარი არა ბიჭო. აქ ვინც ცხოვრობს ეხა ჩემს დასახლებაში, ისინი ჭამენ მგონი და მაგით არ ვხდება მე აქ არაფერი. უეჭველი ეგრეა. და ფლაქსი რამდენი მაქვს? უამრავი მაქვს. ამიტომ თავისუფლად შემიძლია ახლა წავიღო აქედან 200. აი ესე. ესეც უამრავია, ბიჭო, ნახეთ რამდენია. 95 ავიღოთ აქედან და ზუსტად 600 დავტოვოთ. აუ, აუ, ხალხო, ნახეთ რამდენი რაღაცაა. აი, უამრავი რაღაცის აშენება უნდა დავიწყო რა. ჩემი დასახლება უნდა გავაორმაგო, აი ყველაფერი ესეთი უნდა ავაშენო 2-2 და 3-3, თორე უკვე აღარ დამეტევა. და დიდი ალბათობით სულ მალე შევიძენთ ცხენებსაც და ყველაფერს. წავედით ახლა ეს ტავარი გავყიდოთ, ყველაზე მდიდარი ადამიანები გავხდეთ რა თქმა უნდა თამაში. და ვა, რამდენი ადამიანი შეიძლება აქ უკვე ნახეთ. გავისაუბროთ აბა 5 მომემა და 0 მომემატა. კიდე 2 მომემატეთ. აა მეც ვეღარ ვესაუბრები. კაი ჯობია რომ ჯერ გავყიდოთ ესენი და შემდეგ გადავიყვანოთ ეს ადამიანები ჩემს დასახლებაში. დავაი მოდი ამასთან გავყიდოთ ჯერ ესენი. ფიჭო გავაკოტრე იმენა. 4 მონეტა დაუტოვეთ. წავედით ახლა. სხვა ადამიანი გავაკოტროთ კიდე. აი დაუშვოთ ეს ადამიანი. მოდი აკა. აი ესე გავუშვათ. შემდეგ ესენი გავყიდოთ აქ. აა ესე ყველაფერი იყიდა ამას საულ. აბა ამას თუ იყიდის, არა, ესეც გავაკოტრეთ მოკლედ ნახეთ. ეს ადამიანიც გავაკოტრეთ. 4 მონეტა დაუტოვეთ შემი. მე რამდენი მაქვს? 4500. სოი, ეგარი მოკლედ მეგობრებო, ყველაზე მდიდრები ვართ ეხა მთელი ამ დასახლების ტერიტორიაზე რა. აი, აქ ვინ ცხოვრობენ, ამაზე მდიდრებიც ვართ. იმენა მილიონერები გავხდით. ეხა ამ ადამიანთან გავყიდოთ კიდე რაღაცები. ეს დარჩენილი კვერცხი. ეს გავყიდოთ აქ. და ბარემ ესენი ცხოვარ გავუშვათ. ხო, ესენი უნდა გამეყიდა და მოდი 50 გავყიდოთ. აი ესე. 4700 ბიჭო. ძალიან მდიდრები ვართ. აი, ამის ყიდვა არ მინდა რა, მაგრად არ მინდა ამის ყიდვა, მაგრამ ის old grain-ი კიდე ვერ ვიშოვე, რომელიც უნდა დავრგო. ეგ არის რა. სხვა ყველაფერი მოვილიგეთ. ნუ მოგლედ მეგობრებო, აქედან უკვე დაგემშვიდობებით, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ დღევანდელი ეპიზოდი, საკმაოდ დიდი ეპიზოდი გამოდიოდა თან მით უმეტეს. და თუ ასე არის, აუცილებლად დაალაიქეთ, არ გაატაროს ისე მოწონების გარეშე. გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც არ აგავთ ჯერ კიდევ გამოწერილი, გააქტიურეთ ზარის ღილაკები. და რავი, რაც უფრო მეტი მოწონება ექნება ამ თამაშის ეპიზოდებს, მით უფრო მალე გამოვა ახალ-ახალი ეპიზოდები რა. და დიდი ალბათობით სულ მალე დავიწყებ კიდე ერთ ახალ თამაშსაც. და თან ამ თამაშს გადავიდებ და თან კიდე რაიმე ახალსაც გავივლით. მოკლედ, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.